მოგესალმებით ჩემი გვერდის მეგობრებო და სტუმრებო. დღეს მოვედი ახალი ალბომით. გახლავთ საოჯახო ალბომი, აი ესე გამოიყურება ყდა. არის ოთხი შლა, იკვრება ლენტით. და დავათვალიერებთ თქვენთან ერთად. ეს გახლავთ პირველი შლა, გაფორმებულია ესეთი ძალიან ლამაზი გოთიკური ფანჯრით, მზესუმზირებით, წარწერა სიყვარული. ვინაიდან არის საოჯახო თემა, გადავწყვიტე რომ სიყვარული აქტიურად გამეთამაშებინა. პირველ გვერდზე გახლავთ ჩარჩო 10-15-ზე ზომის ფოტოსთვის. მეორე, ანუ ეს იშლება და აქაც გახლავთ იგივე ზომის ფოტოსთვის ადგილი. ჯიბე, სადაც შეიძლება უფრო პატარა ზომის ფოტოების მოთავსდეს, მათ შორის 9-13-ზე ზომის ფოტოც დაეტევა. იკვრება მაგნიტზე. შემდეგი გვერდი გახლავთ ასეთი, ანკერებზე მაგრდება. იხსნება, აქაც არის მაგნიტი მოთავსებული, ეს იშლება. აქ გახლავთ ფოტოს ადგილი 9-13-ზე ზომის ფოტოსთვის, ისევ ჯიბე, ადგილი ჩანაწერებისთვის, ასევე ფოტოს ფურცელი და კონვერტი, სადაც შეიძლება რაიმეს მოთავსება სამახსოვრო ნივთის, ან წარწერის, ალბათ უფრო. ვკრავ ამას. შემდეგ მეორე გვერდი გახლავთ აი ასეთი. ესეც ანკერით იკვრება 9-13-ზე ზომის ფოტოს ორი ადგილი და აქ სამი ადგილი. ანუ მთლიანობაში ხუთი ფოტოს ადგილი გახლავთ ეს. ანკერზე მაგრდება, როგორც ვთქვი. ესეც აქაც 1 2 3 4 ფოტოს ადგილი 9-13-ზე ზომისთვის. ასევე გახლავთ კონვერტი მოთავსებული, სადაც არის ფურცლები. ან ჩანაწერებისთვის, ან ფოტოებისთვის. ესე გაჩვენებთ ახლოს დეკორსაც, ვფიქრობ, გამოვიდა ძალიან ლამაზი. აქ გახლავთ ესეთი მამა და შვილი, აქ დედა და შვილი, ჩიტები, ციყვი, ტყე, ბუნებასთან ახლოს. შემდეგი გვერდი ესეთი გახლავთ, ამ შემთხვევაში იკვრება ლენტით. ესეთი ლამაზი ბორდოსფერი ლენტია. აქ არის 9-13-ზე ზომის ფოტოსთვის 6 ადგილი და ჩარჩო, სადაც მოთავსდება 18-12-ზე ზომის ფოტო. ესეთი გახლავთ. მეორე გვერდი არის ესეთი ძალიან ფერადოვანი. აქ არის მხოლოდ ორი ჩარჩო 8-12-ზე ზომის ფოტოსთვის. გაჩვენებთ, აქ არის გოგო და ბიჭი, სახლი, ბევრი ყვავილი, პატარა ბიჭი მანქანით. და შემდეგი და უკვე ბოლო გვერდი, აქაც გაფორმებულია ესეთ მზესუმზირით, ჩიტის სახლით, პატარა ბიჭი. და აი აქ ეს გახლავთ ხიდურა, აქ არის მოთავსებული 9-13-ზე ზომის ფოტოსთვის ოთხი ადგილი. ესეთი ორი, ანუ მთლიანობაში გამოდის 8 ფოტოს ადგილი ერთ გვერდზე. და აქ შემდეგი გვერდი უკვე იკეტება მაგნიტით. აქ იცი ჩიტია დასკუპებული, რადგან სახლი აქვს აქ. მაგნიტზე იკვრება, აქაც გახლავთ 9-13-ზე ზომის ფოტოსთვის 6 ადგილი და პატარა ჩარჩო 8-12-ზე ზომის ფოტოსთვის. ეს გახლავთ საჩუქარი ერთი ძალიან კარგი გოგოსთვის, რომელმაც სრულიად უცნობმა გამიკეთა საჩუქარი, აკეთებს ნოსტალგიურ ბოქსებს და ესეთი ნოსტალგიური ყუთის მფლობელი გავხდი მე, აი სრულიად უცნობ ადამიანს მომიტანა და მაჩუქა და ძალიან გამახარა. ბუქტარ ბი ქვია თვითონ კომპანიას და მინდა მეც გავუკეთო საჩუქარი, ანუ მე რაც შემიძლია რისი გაკეთებაც, იმითი გავახარო ესეთი გულისხმიერი ადამიანი. იმედია თქვენც მოგეწონათ ჩემი ალბომი. თუ ასეა, მოიწონეთ ვიდეო, ვისაც არა აქვს გამოწერილი, გამოიწერეთ და ნახავთ სხვა ვიდეოებსაც შედარებით მალე. დროებით!